თვითმმართველობის არჩევნებამდე ერთი დღე რჩება გორის მუნიციპალიტეტი ახალი გამგებლის სასარჩევნოდ ემზადება. მოქმედი გამგებელი პაპუნო კობერიძე იმ პროექტებზე საუბრობს, რომელიც მისი თანამდებობაზე ყოფნის პერიოდში განხორციელდა. ესეთი სიტუაცია არ ყოფილა არასოდეს. ასევე არ მახსენდება, რომ ვინმეს ღიად 6 თვისას და წლის შედეგების ანგარიშები ჩაებერებინოს ღიად საზოგადოებისთვის. ესეც ჩვენი სერიოზული და რასთავარია ადამიანებთან მიდგომა შეცვალეთ. ასევე ვერც ერთი ადამიანი ვერ იტყვის, რომ მე მიღების საათებს მაქვს და ცალკე მიღების საათების გარეშეც არაერთ ადამიანს ვიღებ და გვიანობამდე რჩები, რომ სამუშაოც მაქვს და მერი ადამიანების ხდები, ვისაც პრობლემები აქვს. ეს არის პირველი ყველაზე მთავარი. პაპუნა კობერიძე კოალიცია ქართული ოცნების პროპორციული სის მეორე ნომერია. გამგებელი საკრებულოს გარეთ დარჩენის შემთხვევაში სამომავლო გეგმებზეც საუბრობს. ჯერ მომდე დავიწყოთ ესე, რომ ფიქრობ, რომ უნდა მოხდეს საკრებულოში. ნუ ახლა ყველაფერი ამას ალბათ. ნუ თუ ვერ მოხდი, გავაგრძელებ შეურიგ ცხოვრებას, როგორც აქამდე ვიყავი. იმიტომ რომ რა ვიცი, გორელი ვარ, გურში დაბადებული, გურში გაზრდილი, ჩემ ქალაქზე ძალიან შემტკივა გული და იმიტომ გადავწყვიტე, რომ ახლა საკრებულოში შევიდე და თქვა იქიდან მივეხმარო და ახლა უფრო პოზიცია შევიცვლი და ესე ვთქვათ, როგორც ახლა საკრებულო ვარ ჩვენი, ახლა პირიქით იქნება რა. პაპუნა კობერიძე გორის მუნიციპალიტეტის გამგებლად 2012 წლის ბოლოს დაინიშნა. კოალიცია მისი კანდიდატურა გამგების თანამდებობაზე მიმდინარე წლის თვითმმართველობის არჩევნებზე აღარ წარადგინა.